დაპირისპირება პარლამენტის ბიუროს სხდომაზე პატრიოტთა ალიანსის გენერალურ მდივანსა და ბოკერიას თანაგუნდელ ბობოხიძეს შორის მას შემდეგ გამწვავდა, რაც ამ უკანასკნელმა 2012 წლის ციხის მოვლენები და კადრები ომეგა ჯგუფის საქმის მასალებს შეადარა. ყოფილი თანაგუნდელების განცხადების საპასუხოდ ირმა ინაშვილმა აღნიშნა, რომ ნატო ჩხეიძისა და ზაზა ოქუაშვილისთვის პარტიას თანხა არაზრდოს უთხოვია. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი მიიჩნევს, რომ თუკი ასეთი რამ მოხდა, პირის იდენტიფიცირება და საქმის გამოძიება უნდა დაიწყოს. ერთის მხრივ რუსთავიორის და ნაცმოძრაობის მოკავშირეები, პოლიტიკური მოკავშირეები წარმოჩენილნი არიან როგორც კრისტალური ადამიანები, უმანკოები და წესიერები, ხოლო მეორეს მხრივ, ვინც არის რუსთავიორის და ნაცმოძრაობის ოპონენტი თუ პოლიტიკური მტერი, მათ შორის მეც, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ გვპატიობთ იმას, რომ პატიმართა წამების ამსახველი კადრები გავავრცელეთ, ჩვენ ვართ მოაზრებული ბოროტ და არაკეთილ ხალხში. აი ეს არის რუსთავიორის და ნაცმოძრაობის ხელწერა და პიარ რაღაცა ხერხი. თვითონ ომეგა საქმესთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ არ ვფლობ არანაირ ინფორმაციას, სიღრმისეულად არ ამაქვს ეს ინფორმაცია. უშუალოდ ქალბატონი ნატოსგან და ზაზასგან არ მქონდა და დღესაც არ მაქვს ინფორმაცია, რა ხდებოდა. გაუგებარია და გაურკვეველია ჩემთვის, 2 წლის მანძილზე ჩვენ გვერდიგვერდ ვისხედით პარლამენტში და თუ ასეთი რამ ხდებოდა, მას თავისუფლად შეეძლო ამ თემაზე ჩემთან საუბარი. პირდაპირ და მკაფიოდ ვამბობ, ამ 2 წლის მანძილზე საქართველოს პატრიოტთა ალიანს მის არც ერთ ღონისძიებაში ფინანსური თანამონაწილეობა არ უთხოვია ბატონის ზაზასთვის და ჩემთვის გაუგებარია, თუ მე არ მითხოვია არავისთვის ფინანსური მხარდაჭერა, რატომ თხოვა შემაგივრად ვიღაცამ ეს ბატონ ზაზა ოქუაშვილს. მე მაგ ეჭვი, რომ სიმართლეს არ ამბობს ბატონი ზაზა ოქუაშვილი და კარგი იქნება თუ სიმართლეს იტყვის. აქ მეტი კონკრეტიკაა საჭირო, მეტი დეტალებია საჭირო და ბატონ ზაზას მოუწევს ამასთან დაკავშირებით უფრო მკაფიო და ნათელი განმარტების გაკეთება.